და კიდე პატარა მიმოხილვა, სადაც უფრო განვსაზღვრავდით 110 დეციბელი არის, როდესაც ამის გარეშე ხარ და 85 დეციბელი არის, როდესაც ჩვენი კეთია, რაც იმას ნიშნავს, რომ 8 საათი შეგიძლია რომ safe exposure-ი გქონდეს. ეს იგივე გრაფი, რომ ევერესტს გავხდინდი მოხმარებელს, რომ თუ არ უკეთიათ ყური დაუზიანდებათ, ამ შემთხვევაში თუ უკეთიათ ჩვენი ყურის დაზიანების რისკი არის ძალიან დაბალი. იქნებოდა ისევ პატარა მიმოხილვები და ჩვეულებრივად landing page-ი, ორდერები რამდენი customers დავეხმარეთ, ეს ჩვეულებრივად ავტომატურად ნელ-ნელა აქ აიტვირთებოდა და უკვე გადავიდოდით რეკლამის ნაწილზე, სადაც გამოვყოფდი ზუსტად ჯამში იმ დანარჩენ 1250 დოლარს, რომელსაც გადავანაწილებდი სამ ნაწილად, სამი სტრატეგია იქნებოდა, ეს იქნებოდა ტრაფიკის კამპანია, engagement კამპანია და sales კამპანია. ამაზე კონკრეტულად მინდა აქცენტის გაკეთება იმ შემთხვევაში, რომ ესე ვთქვათ, engagement თუ sales კამპანია გამოიკვეთება რამოდენიმე დღეში, ეს იქნება 3-5 დღე, როდესაც ოპტიმიზაცია ეს ფაზას გაივლის, თუმცა IG profile visits გავაკეთებდი და გადმოვიყვანდი, ესე ვთქვათ, cheap traffic-ს ჩვენთან funnel-ში. Funnel-ი უკვე იცით რა არის, ჩემ წინა ვიდეოებს თუ უყურეთ, funnel-ი არის ესე ვთქვათ სისტემა, სადაც ეკოსისტემა, სადაც სხვადასხვა ტიპის კონტენტს ხვდება ჩვენი მომხმარებელი და pre-sales უკეთებს თვითონ სისტემა და არა უშუალოდ ოფერი. ეს გვეხმარება იმაში, რომ დაბალი acquisition cost-ი გვქონდეს და engagement კამპანიას და sales კამპანიას 3-4 დღის მერე, რომელიც გამოიკვეთებოდა, დავტესტავდი დანარჩენ 650 დოლარს, რომელიც დამრჩებოდა ამ 1250 დოლარიდან. რომ ესე ვთქვათ, retention-ი გამეკეთებინა ახალი არსებული customer-ების, ან იმ customer-ებს, ვინც ჩვენგან არ შეუძენიათ. ამ ბოლო ეტაპზე გადავიდოდი, უკვე იქნებოდა მეხუთე სტეპი, სადაც engagement group-ში რაპორტს ავაწყობდი ჩემ მოხმარებელთან, შევქმნიდი email base, სადაც კიდე ახალ, ესე ვთქვათ, news-ებს გაუგზავნიდი ჩემს კონკრეტულ პროდუქციაზე და საბოლოო ჯამში შევკრავდი სისტემას, რომელსაც შეეძლებოდა, რომ ემუშავა ჩემი ჩართულობის გარეშე სულ რაღაც რამოდენიმე ადამიანით და გადავიდოდი უკვე ახალ პროექტზე. შენ თუ გინდა შენი ბიზნესისთვის ან შენი ბიზნესი გინდა რომ ესე ხოდზე იყოს და გინდა რომ ერკო ამაში დაგეხმაროს, მაშინ შეგიძლია რომ პირდაპირ დაგვიკავშირდე და ჩვენ დაგეხმარებით ამ სისტემის აწყობაში. ნებისმიერი იქნება ახალი პროდუქტი zero-დან თუ უკვე არსებული პროდუქტის გამართვა ქართულ ბაზარზე. ამ უნიკალური პროდუქტის ერთი თვისება ის არის კიდე, რომ რაც არ უნდა გამოჩნდნენ ბაზარზე კონკურენტები, ამ პროდუქტის მიმართ ყოველთვის იქნება ინტერესი და გაიზრდება ინტერესი და პლუს ის არის, რომ ორ-სამ თვეში ეს პროდუქტი ახალი არის საყიდელი და თუ კაი სერვისს გაუწევთ მოხმარებელს, ეს მოხმარებელი ისევ მოდის შენთან, შეიძენს კიდე რამოდენიმე პროდუქტს, რის მოგდევს იმის საშუალებას, რომ მაქსიმალურად დასკეილდე და თვითონ მოხმარებელს მიყიდო ორი ან სამი პროდუქტი და ეს გადაამრავლო იმის კოეფიციენტზე და კიდე ერთი დეტალი არის ის, რომ მაღალ მარჟებზე მუშაობს, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ღირს ეს პროდუქტი, ღირს დაახლოებით 9 ლარი პლუს პეკეჯინგი შეიძლება 1 ლარი დაჯდეს და ანუ საბოლოო ჯამში გიჯდება 4 დოლარამდე ერთი შეძენა, ქართულ ბაზარზე შეგიძლია უკვე გაყიდო ეს 100 ლარად.